და თუკი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ფიარული ამბები აკვილაფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში შუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში აი გამოჩნდა პლანეტა დედამიწა. აქ უნდა დავსახლდეთ. ჯერ კარგი ადგილები შევარჩიოთ, მერე დანარჩენებიც ჩამოვიყვანოთ და დავასახლოთ. ხო, მაგრამ მიგვიღებენ? რას ქვია არ მიგვიღებენ? ჩინეთის კედელი ჩვენ აუშენეთ. სფინქსი და პირამიდები ჩვენ აუშენეთ. ცეცხლი და ბორბალი ჩვენ მივეცით. პაატა ზაქარეიშვილი ჩვენ მივეცით. გადაყოლილები ვართ თან და ასეთი უმადურები როგორ იქნებიან? Rishebeti shebetobe sem shebeti shebetobe otshebeti shebetobe kutshebeti shebet mokledire kergi simghere davtserere nemdvili poeti ver genetsveli dijgvinetavshi abara soso iseti magare poeti khar shen ekhla keri sopaski arab tatsmida suda alagebta chebeti eta spetsavato voime voime deda voi დაწეკი ლოდამ, დაწეკი და ისე უფრო აიღებთ. ოჯები დედას მეცავარ. რო დავწვე დამეძინება. მერე დაიძინე ნოდარა, იქნება სიზმარში მაინც ნახო გამყარებული ლარი. რა მაგრად ვიმასხრე? ისე კიდალევდა ახა კაცი. რასაა თქვენ რო ლაპარაკობთ აქ? სალაპარაკოთ გძალიათ? ბატონმა ბიძინიმ რომ ბძანა ეზოდა მილაგეთო. ეზოდა ალაგეთო. ხომ გაიგონე თქვენ კიდო? იფი რა კარგი დავალაგით ეზო იფი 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 მაგარი დავალაგით ბიძინას ერთნათქვამზე თუ ასე უცებ დაალაგეთ ამ ხელ ეზო ნეტავი მაკაცი ერთხელ ისი წამოწდეს ქვეყანა დაალაგეთო ვაი მანამდე არ გეტკინდა ფერი ზახარიჩ მაი ბიძინას არ წამოწდეს ვაიმე რა ლამაზია დასუფთავებული ეზო ვეტყვი ახლა ჩემ ბრძანებელს და გავუხარებ სათუდგულს ნოდარი ნოდარი ბიჯო გადადი ხის ქვეშ. ხო ხედავ ზემო გადგა. მე. ნარმანია, რატო აგდია იმ კუთხეში პლასტმასის ბოთლი, ნუ. ხახ, ნეტყა ამან კიდო სადაინახა ეს ბოთლი. უი მე, ნარმანია, ბევს ნუ ლაპარაკობ შენ. მე ტანი მაქვს პინგვინის თორემ, თვალნი მაქვს ქორებულ მხედავნი, ზედ მუხლნი შავარდნისანი. ვაიმე, რა არის ეს? ვაიმე, ბრძანებელო, გამოდით აივანზე. აპოკალიფსი იწყება თუ რა არის ეს? ოო, ნუ გეშინია რეზიკო. ეგ გარეფაქტორების ბრალი იქნება, კაცო. დედა, რა არის ეს? ფრინავი საინია ვითომ? რა არის რეზიკო, რა დაგვირდი? საინი რა არის, ჩემეთ ათას მეწავა. რა სიტყვებს ამბო, ბატონო ბიძო? შენ ბიჭო ქართველი არ ხარ? საინი ანუ თეფში. სუფთა ლიტერატურულია მე ვიყო. უი, რამ ხელა თეფშია? რამდენი ხაშლამა ჩაეტევა? აი. ნიამ ნიამ. სოსო, რა საკეთებ? გამოდი დელმა არ დაკარტყა, შეიძლება დაწესავო და. ისემ ხელე რაღაცა თუ ბრინავი თეფშია? ბრინავ კოვზსვეძებ მაშინ. გამოდი მეთქი ბიჭო აქეთ. ფინავი ყავზი არა მწურავი დანაჩანგალი კიდო მართლა რაია ბიჯო აგი თითო დევი შოკე კაცი აბა ბიჯო ეგი მართლა შოკი რა შოკი კაცო უბრალოდ პატარა შოკუნიებია ე მე მგონი ჩემი ენები არიან ადამიანებო, სასწრაფოდ დაცალეთ სახლები და დატოვეთ ტერიტორია. დღეიდან აქ ჩვენი რასა, ზმუკები დასახლდებიან. ვაი! ვაი შენ და ზმუკი, დატოვეთ მეთქი ტერიტორია. ათონელის ქუჩა საით არის. ვაიმე!
ვაიმე დედა, ვაიმე, ვაი ვაი. ნეტა ზმუკები სვანეთში იქნებიან. სასწრაფო დატოვე სახლი და წადი აქედან. სად მაქვს სახლი მეუბედურს? ერთი გაჭირებული კაცი ვარ. ამ ცხოველების გარდა არაფერი გამაჩნია. შემი ბრალეთ. წავედით, წავედით, ეს მართლად აქცეული ყოფილა. რაღაც მწვანე ქაღალდებს ტენის ყუთებში. წავიდეთ, შეძლებულებს შევესიოთ. როგორი გენიოსი ხართ მბრძანებელო? საიდან მოგაფიქრდათ ასეთი რაღაცა, ნუ? აი ამიტომ, ხშირად უნდა წაიკითხოთ მეგობრებო, დათა თუთაშხია ეს მეორე სერია. იქ ნათლად წერია თუ როგორ შეაცოდებს თავს თუთაშხიას ბრძენი იპოლიტე. ოჰ, მაი მეც ვიცი, შვიცერიანი წიგნია. სადღა ჩემი მშობლიური ქერი ზუბანი? იყო ქერი ზუბანი, გახდა ზმუკი ზუბანი. ზმუკი და ჭირი მაგნებს კიდო. ისე? ნეტა მაგეთ შვილებს რექვიეთ. ზმუკუტუნები? რაგაცინებს, ჩემი დედას მეძავად. ქერი ზუბრის 20% ოკუპირებული აქვთ ვიღაც ზმუკებს და. ნეტაო ბატონი ბიძინა, სად არის და როგორ არის? ალბათ ზმუკებმა ყედა იყვანეს. ეგარი ჯავრო, ბატონი ბიძინი ისეთი ასტრაუმნი დიბია, რომ რაღაცას მოიფიქრებდა. რაღაცა უნდა მოვიფიქროთ ხალხო, ასე ხომ არ ვიცხოვრებთ ტყეში, როგორმე უნდა გავყაროთ ის ზმუკები და ჩვენი უბანი დავიბრუნოთ. მე მაქვს მეგერი იდეა. ეი ჯოხი და ეი მიწა. მერე? მერე ჯოხით მიწაზე დავხაზოთ გეგმა. რა გეგმა დავხაზოთ? ახლა ყველაფერს მეხვერ გავაკეთებ. დანარჩენი თქვენ მოიფიქრეთ. მე მაქვს ზმუკების დამარცხების გეგმა. ჩვენ გადაგვარჩენს რემბო. აი ისიც. მიესალმით. ეს რემბოა თუ თანამედროვე მაეაწყნეთელი? აბა, რატო დამიძახეთ? ქერისუბანს უცხო პლანეტელები დაეპატრონენ. შენ დაამარცხე ისინი და ლოგიკურად სახლებში დაგვაბრუნდეს უკვე ადეკვატად და ისინი გეგმურ სახლებში დაგვაბრუნდეს სახლებში. აუ, თქვენ თუ მაგას გააკეთებთ ქალბატონი დინით, თქვენი მადლობლები ვიქნებით ყველა. მე ვიყო. მე ვიყო რა, ჩვენ ვიყოთ. მე ამ წრილმანების გამო მომაცდინეთ? რამდენი არია? 13. ბევრი. კარგი, წავედი. ოპერაცია ზმუკი დაიწყო. ამ ბძოლას შენ გიზღვნი, ფისო. ამიტომა კარგი ქალი მებრძოლი. სად გამომადგა ჭრაკერვის კურსები? ვინ ხართ და რა გინდათ? ზმუკები ვართ სატურნიდან, აქ ცხოვრება გვინდა. და რატო მაინც და მაინც აქ? იმიტომ რომ ჩვენ ადრე აქ ცხოვრობდით. ჩვენ ავაშენეთ ალექსანდრიის შუქურა, ეგვიპტის პირამიდები, ზევსის ქანდაკება, როდოსის კოლოსი და კიდევ ბევრი საოცრება ავაშენეთ. თითო აგენი ნაციონალები ყოფილა. მე ამისთვის გვებძოდით? კი ბატონო, იცხოვროთ, ოღონდ ჯერ ბრძანებელთან ადით. ის გაგაცნობთ აქ ცხოვრების პირობებს, გასაგებია? აი სად დაერხა საცოდავ ზმუკებს. აგენს ნეტას ზღაპრები თუ აქვენ? რა ვიცი, არ ამგონია. ხო და
ახლა ექნებათ. არ გვინდა ბატონო რაია ფიფული, რისასი ქარხანა, ესენი ვინ ყოფილან? დავაი, დავაი დროზე სხვა გალაქტიკაში მოვხიოთ. წამოდით ხალხო, თქვენც საგიყვარ. თავს უშველეთ, თავს უშველეთ. რა უთხარი ეგეთი, ჩვენი დედა სპეცავა? რა უთხარი და ზმუკი?